არსებობს ისეთი რამ, რასაც ადამიანი ვერანაირად ვერ გაუძლებს, ფიზიკურად ვერ გადაიტანს, მაგალითად ავტომობილით გადავარდნა ხიდიდან, ვეშაპის მუცელში აღმოჩენა ან კაშხლიდან გადავარდნა. ყველა ჩამოთვლილი საშინლად ჟღერს, მაგრამ როგორც აღმოჩნდა ზოგიერთი ადამიანი სასწაულებრივად გადაურჩა მსგავს შემთხვევას. და თუ ეს რთული დასაჯერებელია, მაშინ უყურე ამ ვიდეოს თავიდან ბოლომდე და შენ ამაში დარწმუნდები. დასაწყისში გამოიწერე არხი, რომ ყოველთვის ნახოთ ჩვენი ახალი ვიდეო. დავიწყოთ. მარგარეტ გვაიერი მეორე მსოფლიო ომი მძვინვარებდა, როცა მარგარეტ გვაიერი ერთ-ერთი სამგზავრო გემით ატლანტის ოკეანეში მოგზაურობდა. 7 ღამე იყო, გემი წყლის ზედაპირზე მშვიდად მიცურავდა. მგზავრები დასასვენებლად ჩასულიყვნენ კაიუტებში. მარგარეტიც საწოლში იწვა. უეცრად ყველაფერი შეიცვალა. მომენტალურად ჩამოწვა ბნელი წყდიადი, როცა გერმანულმა წყალქვეშა ნავმა მას ტორპედო ესროლა. ძლიერი აფეთქების ხმა მთელ გემზე გაისმა, რკინა ბზრიალით გაიფშნა. კარჩარაზული კაიუტები წყლით აივსო. ადამიანებმა ყვირილი დაიწყეს, ზოგი გემბანზე გარბოდა, ზოგი კი უკვე წყალში იყო. მარგარეტი იატაკზე დავარდა, შემდეგ კი აფეთქების ტალღამ პირდაპირ ოკეანეში გადააგდო. ღამე იყო ძალიან ცივი და წყალი სასიკვდილოდ ყინავდა სხეულს. მარგარეტი შუა ოკეანეში მარტო აღმოჩნდა. მის გარშემო მხოლოდ დაღუპული ადამიანების გვამები იყო. მას მთელი სხეულის ტკიოდა სიცივის გამო. საათები გადიოდა. ყინვამ უკვე თითქმის ხელფეხიც კი გაუყინა, მაგრამ მარგარეტი არ ნებდებოდა. ის უბრალოდ მიცურავდა, სიცოცხლის იმედს არ უშვებდა. მან ცურვა დაიწყო ღამით აფეთქების შემდეგ, ხოლო მზის ამოსვლა ნახა ცოცხალმა. ის მთელი ეს დრო არ გაჩერებულა და მიცურავდა. სასწაული მოხდა. რამდენიმე საათის შემდეგ გადარჩენილების მოძიების ოპერაცია დაიწყო და მაშველების ერთ-ერთმა ნავმა მარგარეტი წყალში შენიშნა. ისინი გაოცებულები უყურებდნენ. ქალმა გადალახა აფეთქება, ყინვა და ოკეანე. მარგარეტი გადარჩა, ცოცხალი დაუბრუნდა მიწას, ხოლო მისი ამბავი დღემდე რჩება ერთ-ერთ ყველაზე დაუჯერებელ ისტორიად. ბეკ ვეზერსი ბეკი იყო ტეხასელი ექიმი, რომელსაც ევერესტზე ასვლა საკუთარი თავისთვის სჭირდებოდა. სურდა რაღაც გრანდიოზულისთვის მიეღწია, რომ თვითრწმენა დაებრუნებინა. თუმცა მას მხედველობა დაზიანებული ჰქონდა, იშვიათი თვალის დაავადება, რაც სიმაღლეზე ასევე უფრო მეტ პრობლემას შექმნიდა. მიუხედავად ამისა, 10 მაისს მან სამიტისკენ სიარული დაიწყო რობ ჰოლის ექსპედიციასთან ერთად. უამინდობა მოულოდნელად დაიწყო, ძლიერმა ქარმა, თოვლმა და ყინვამ მთელ ევერესტს წრეზე შემოუარა და ბეკი ღრუბლებში აღმოჩნდა დაკარგული. ვერ ხედავდა და ვერც გადაადგილდებოდა. ბოლოს მისმა ჯგუფმა იგი დროებით დატოვა იმ იმედით, რომ უკან დაბრუნდებოდნენ. თვალით ვერაფერს ხედავდა, ის უბრალოდ იჯდა შუა თოვლში, 8000 მეტრის სიმაღლეზე. იმ ადგილას, რომელსაც სიკვდილის ზონა ჰქვია, ღამე ჩამოწვა. ყინვა მისი სხეული თითქმის ბოლომდე გაყინა. ხელები და სახე მოყინული ჰქონდა. ყველა ფიქრობდა, რომ ის უკვე გარდაცვლილი იქნებოდა. მის სხეულს გვერდი აუქციეს და გადარჩენილებზე გადაერთვნენ. და მაინც მეორე დღეს ბეკ ვეზერსმა თვალები გაახილა. სახე მთლიანად შავი ჰქონდა. ყინვამ დაშალა მისი ქსოვილები. ტკივილი აუტანელი იყო, მაგრამ წამოდგა. არავინ იცის როგორ. ნახევრად ბრმამ, ნახევრად გაყინულმა კაცმა დაიწყო მოძრაობა ბანაკისკენ. მთაზე მოხეტიალე ცოცხალი მიცვალებული ეგონა ყველას. ბანაკში მისული მხოლოდ ერთი რამით გადარჩა. საგანგებო ოპერაცია დაიგეგმა. ვერტმფრენმა, რომელიც ამ სიმაღლეზე თითქმის არასდროს დაფრინავს, სიკვდილის ზონიდან ბეკი გადმოიყვანა. მან დაკარგა ცხვირი, ორივე ხელის თითები და ფეხის ნაწილები, მაგრამ ცოცხალი გადარჩა. დღეს ბეკ ვეზერსი მთებზე აღარ ადის. მის ლექციებს კითხულობს ნებისყოფასა და მეორე შანსზე. ის კაცი, ვინც ევერესტის წიაღში უნდა გამქრალიყო, დაუჯერებელ სიმაღლეზე დაბრუნდა იქედან ცოცხალი. რონ კუპერი ყველაზე გამოცდილი მძღოლებისთვისაც კი გზა შეიძლება ნამდვილ მახედ იქცეს. 2014 წელს ავსტრალიელმა რონ კუპერმა დაამტკიცა, რომ ხშირად საჭიროა უბრალოდ უსწრაფესი რეაქცია და სწრაფი გადაწყვეტილების მიღება გზაზე, რომ სიცოცხლე შეინარჩუნო. ის მშვიდად მგზავრობდა ავტომობილით, მაგრამ მოულოდნელად ეს მოხდა. ვიდეო რეგისტრატორის ჩანაწერზე კარგად ჩანს, რომ რონი ბედზე გადაურჩა სიკვდილს. კაშხალში ჩავარდნა. ეს ადგილი, რომელიც ფოტოზე ჩანს, არის ბერიესის ტბის გადინების სისტემა კალიფორნიაში, რომელსაც ხშირად გლორი ჰოლს უწოდებენ. იგი მდებარეობს მონტიჩელოს კაშხალზე. ნაპას ოლქში და გამოიყენება ტბაში წყლის დონის რეგულირებისთვის. გლორი ჰოლი სინამდვილეში წარმოადგენს წყლის გადინების სისტემას, რომელიც ამუშავდება მხოლოდ მაშინ, როდესაც ტბის ზედაპირზე წყალი აიწევს და განსაკუთრებით მაღალ დონეს მიაღწევს. ამ დროს ზედმეტი წყალი ავტომატურად ჩაედინება ამ გიგანტურ მილში და გადის ტბიდან სპეციალური გვირაბით, რომელიც ქვემოთ მდინარეში გამოუშვებს წყალს. ეს ვიდეო ცოტა ხნის წინ გავრცელდა სოციალურ ქსელებში. კარგად ჩანს რამდენიმე ახალგაზრდა, რომელიც აკრძალულ ადგილას დაცურავს. ერთ-ერთი მათგანი ამ უზარმაზარ ხვრელში ვარდება. საბედნიეროდ ბიჭი გადარჩა და ხვრელმა ის მეორე მხარეს გადმოაგდო. ეს ძალიან უცნაური შემთხვევაა.
გარისკავდი თუ არა ასეთ ადგილზე ცურვას, დაწერე ეს უკვე კომენტარებში. ჩვენი ვიდეო კი დასასრულს მიუახლოვთ, აქ მადლობ რომ თავიდან ბოლომდე უყურებ. გამოიწერი არხი და დაელოდე სიახლეს. დროებით.